当妻子回国后，找了一个爱听他说话的医生，真的是拦都拦不住，只好快进10倍。我告诉他中国的一些很漂亮的地方，而且这个武汉的地铁，还有这个弟弟没有开弟弟人。 Thank you。谢谢谢谢。谢谢。他现在说在酒店，他发现了这个机器人，带过来了，外卖给我们了，以后关门就走了。ბაი ბაი წავიდი. და ის როა ვუჰანში დაიწყო, სხვათა შორის ის არის ტაქსი, დიდი ქვია და ხო იცი, მძღოლი აყავს. გამოიძახებთ, შეხო, დაჯდები და ვიყავ ხარ ამ მანქანას. მოკლედ, ჩინეთი არის ერთი საუკუნით წინ ყველა ქვეყანაზე. 我的妈妈很开心，因为我住在中国。უი, არა, ეს აი ეს არის სახეზე.